თავდაპირველად მეც ვიტყვი, რომ უკვე დადასტურებით შეიძლება იმის თქმა, რომ 22 ნოემბერს ბერის აუცის ქუჩაზე ჩატარებული სპეცოპერაციისას გარდაცვლილებს შორის ერთ-ერთი ნამდვილად არის ისლამური სახელმწიფოს ერთ-ერთი მეთაური აჰმედ ჩატაევი. ეს ინფორმაცია კურიერს დაუდასტურა სანდო წყარომ, რომელმაც მოგვაწოდა ასევე ფოტო. მე ასევე გავიმეორებ თხოვნას, რომელიც თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ მოარიდონ მაყურებლებმა ბავშვები ტელეეკრანს, რადგან ჩვენ ახლა გიჩვენებთ ფოტოს, რომელიც ამ დროისთვის უკვედევს გამოძიების მასალებში. ამ ფოტოზე და ალბათ მაყურებელი უკვე ხედავს კადრში, ჩვენ გთავაზობთ მას ყოველგვარი გრაფიკული დამუშავების გარეშე, რადგან ამგვარად დამუშავების შემთხვევაში არ იქნებოდა მისი აღქმადობა. ეს არის კურიერის სანდო წყაროს ინფორმაციით სწორედ აჰმედ ჩატაევის ცხედარი, მისი სხეულის ნაწილებს შორის ადვილად საცნობია თავი და ასევე ფეხის პროტეზი. მაყურებელს შევახსენებ, რომ აჰმედ ჩატაევი ცალი ხელით და ცალი ფეხით იყო ინვალიდი და შესაბამისად მას მარცხენა ფეხზე ჰქონდა პროტეზი. უკვე ჩატაევის სხეულის ნაწილები ამ დროისთვის პროზექტურაშია და მას ექსპერტიზის ბიუროშია და მას სწავლობენ შესაბამისად ექსპერტები. უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო დღეებში იყო საუბარი იმაზე, რომ აჰმედ ჩატაევის ცხედარი იყო ის, რომელიც გარეთ იყო, ეზოში იყო აღმოჩენილი და ვრცელდებოდა ფოტოების, თუმცა ახლა დანამდვილებით შეიძლება იმის თქმა, რომ აჰმედ ჩატაევის ცხედარი სამართალდამცველებმა აღმოაჩინეს უშუალოდ სახლში, სადაც იყვნენ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები განლაგებული. ის ადამიანი, რომელსაც ჩვენ უკვე სიუჟეტში გიჩვენებთ, ეს არ არის აჰმედ ჩატაევი, რომელიც სადარბაზოდან სროლით გამორბის და სამართალდამცველებს ესვრის. ეს არის, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი და როგორც კურიერს აცნობეს, აჰმედ ჩატაევის თანამებრძოლი, ერთ-ერთი საველე მეთაური ისლამური სახელმწიფოსი ადამ გუმაშვილი. ის, როგორც უკვე გითხარით, სამართალდამცველებმა იმ დროს მოახდინეს მისი ლიკვიდაცია, როდესაც ის სადარბაზოდან გამოდიოდა და ესროდა პოლიციელებს. უნდა აღინიშნოს, რომ მასალაში, რომელიც კურიერმა მოიპოვა, ჩანს, რომ სწორედ გუმაშვილის ლიკვიდაციიდან დაახლოებით ერთი წუთის შემდეგ სახლში ისმის უკვე აფეთქების ხმა და ჩვენი წყაროს ინფორმაციით სწორედ ამ დროს აჰმედ ჩატაევმა სავარაუდოდ შაჰიდის ქამრით აიფეთქა თავი. ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით უკვე თამამად შეიძლება და იმის თქმა, რომ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებს სხვადასხვა ტიპის ცეცხლსასროლი და საბრძოლო იარაღთან ერთად ჰქონდათ შაჰიდის ქამრებიც, თუმცა რისთვის უნდა გამოეყანებინათ და სად უნდა გამოეყანებინათ ეს შაჰიდის ქამრები, ამ შეკითხვას უნდა უპასუხოს გამოძიებამ. ახლა კი ჩვენ გთავაზობთ სიუჟეტს, სადაც გაჩვენებთ იმ კადრებსაც, როგორ მოხდა ადამ გუმაშვილის ლიკვიდაცია და როგორ ვითარდებოდა ბელისალუსის ქუჩაზე მოვლენები. ეს 22 საათიანი ანტიტერორისტული ოპერაციის ერთ-ერთი კულმინაციური მომენტია მასალაში, რომელიც კურიერმა მოიპოვა. შეიარაღებული დაჯგუფების ერთ-ერთი წევრის ლიკვიდაცია ასახული. კადრებში ჩანს, რომ შეიარაღებული პირი სპეცრაზმის ალყაში მოქცეული კორპუსის სადარბაზოდან სროლით გამორბის. ამ დროს ვიდეო მასალაში ინტენსიური ორმხრივი სროლის ხმა ისმის. ამის შემდეგ ტერორიზმში ბრალდებულ პირს ტყვია ხვდება და დაჯავშნული მანქანის კობრას წინ ეცემა. რამდენიმე წამში კი ჩანს აფეთქება. სავარაუდოდ დაჭრილმა თავდამსხმელმა იმ დროს თავი იმ ხელყუმბარით აიფეთქა, რომელიც გახსნილ მდგომარეობაში ხელში ეჭირა.